გაგიჩვენოთ ბადარა, ლამაზი ქალაქი, თავისი ხმაურიანი ქუჩებითა და მხიარული მედუქნეებით. ეს ქალაქი ცხამთას იქით მდებარეობს. მართალია, ახლა ღამია და ძნელია ნახოთ ყოველივე, მაგრამ არა უშავს. აი, ფანდრიანთებს ყველა ფანარს და თქვენ დაინახავთ. ბოდიში, არაფერის ჩანს. რას იზამ, იძულებული ვარ ეს ამბავი დილით განვაგრძო. აი, ახლა კი შემიძლია გიჩვენოთ ჩვენი ქალაქი. სანამ ქალაქს გიჩვენებდეთ, მინდა გითხრათ, რომ ამ ქალაქის მახლობლად, აი, ამ გამოქვაბულში ცხოვრობს ბომბორ. იგი ოგონია. მშობლები ადრე გარდაეცვალა და ამიტომაც მის აღზრდაზე არავის უზრუნვია. კედელზე ამოკვეთილი ნახატები მე მგონი მისი წინაპრებია. ეხ, ბომბორა, ბომბორა, ასე როგორ შეიძლება. თუმცა რა გეთქვის, ბომბორა ხომ მოგულბაში გაიზარდა. რა ხდება? აა, ქალაქის თავი კითხულობს მე ფანრის განცხადებას. პატივცემულო ქალაქის თავო, მე ქალაქის ფანრების ყოფილი გამნათებელი მოგახსენებთ, რომ მეტის მოთმენა აღარ შემიძლია, რადგან ქალაქის ქუჩებში ყოვლად გაუმართლებლად დაწწის უზრდელი და ბინძური ბომბორა. იგი ხელს მიშლის ქალაქის განათებაში, მიმტრავს ფანრებს. ამიტომაც ვტოებ თქვენს ქალაქს, თქვენი ქალაქი დღეიდან იქნება ყველაზე ბნელი ქალაქი მთელ მსოფლიოში. ყველაზე ბნელი ქალაქი მთელ მსოფლიოში. ასეფერი ქუჩებში ვიმართო დარია ჩემი კარგი დედიო ავადამ ყალიანია მოვაგროვე ფულსა შეხედეთ, თურმე ბომბორას არც ისე ცუდი გული ჰქონი.
მოგონა, შენ არ გეშინია ბომბორას? პირიქით, ისინი ერთად მიდიან. გეტყობა გამოსწორდ. იხსიბა ძალიან კარგი. ჩვენს ქალაქშიაც დამთავრდა დღე და ისევ დაღამდა. მეფანრე, თქვენ ალბათ გახსოვთ, თავისი განცხადების თანახმად დიდი ხანი ამ ქალაქიდან წავიდა. აბა წარმოიდგინე, რა მოხდება ისეთ ქალაქში, სადაც არც ერთი ფანარი არ ამთიება. ამიტომაც ქალაქის თავი შეშფოთებული. რა არის ეს? ოჩა, ბომბორა, ფანრების ამთება შეგძლებს? მეფანრე დაბრუნებულა, დაუმარჯოს მეფანრეს! ვიდოდნენ ქალაქელები. სად არის მეფანრე? დამიძახეთ, მადლობა მინდა გადაუხადო. არა, არა, ბომბორა, ბომბორა ნაანთო ფანრები. ბომბორა ზარმაცია, უსაქმურია, ბომბორა ვერ ანთებდა ფანრებს, ამბობდნენ ქალაქელები. არა, ბომბორა, ბომბორა ნაანთო ფანრები. ბომბორა, სად წახვედი ბომბორა, არ გესმის? დაბრუნდი ბომბორა! ჩვენი ქალაქი არასოდეს არ ყოფილა ასე ლამაზი და მშვენიერი. ძალიან წუხვა, რომ ცუდი აზრის ავიყავი ბომბორას. ¶¶